ხაზია ქალბატონი მაკა ზარანდია საღამომშვიდობისა ქალბატონო მაკა დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი ჩართვის სტუმარი როგორც ვიცით იწყება მეორე ეტაპის აღმზრდელო დაწესებულებების მშობლებთათვის და პატარებისთვის საკვე პროდუქტების გადაცემა მოდით უფრო დეტალურად რო აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს თუ რა ეტაპი დგას ეხლა და რა უნდა გადაცეთ პატარების მშობლებს მოგესალმებით, მანდრო მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოგესალმებით კორონავირუსის პანდემიის გამო სასწავლო პროცესი ჩვენს ბაღებში შეწყდა 9 ნოემბერს. შესაბამისად 9 ნოემბრიდან დეკემბრის ჩათვლით ბავშვებისათვის განკუთვნილი პროდუქტები და ამასთანავე სახალხო საჩუქრები, რომელსაც ყოველწლიურად ზეიმების დროს გადავთვლით ხოლმე ჩვენს პატარებს, მაგრამ ახლა სამწუხარო რეალობა მდინარე ცოტა უჩვეულო ფორმატში გვიწევს ამის გაკეთება. ამ ეტაპზე სხვანდელი გაერთიანება 1802 რეგისტრირებული აღსაზრდელისათვის გადასცემს ნოემბრის და დეკემბრის შეფასებას მათთვის განკუთვნილ სასურსათო პროდუქტებს და ამასთან ერთად საახალწლო კვირაულს. ესე იგი დაახლოებით ამ ყველა ბაღში ერთდროულად ხვალ 22 დეკემბერს დაიწყება საჩუქრების გაცემის პროცესი. ბაღებში და თავიდან იქნება აცილებული თავყრებობები, ბაღების ადმინისტრაციები საათობრივ გრაფიკთან დაკავშირებით დაუკავშირდნენ მშობლებს და შეთანხმებული არიან მათთან რა როგორ ეტაპობრივად განხორციელდეს ეს პროცესი. მათ უკვე საკმაო გამოცდილება აქვს მოგესალმებით ახლა უკვე მიგვარიგებთ ჩვენს პროდუქტებს ჩვენი აღსაზრდელებისათვის და ეს პროცესი დაიწყება ყველა ბაღში ერთდროულად 10 საათზე და გაგრძელდება ჩვენთვის მიხედვით გრაფიკები. ესე თითოეული ბავშვისთვის გადასაცემი ერთი სასურსათო ამანათი შეადგენს დაახლოებით 64 ლარს, რომელიც ჯამში შეადგინა 115,000 ლარი. ქალბატონო მაკა, ეს დახმარება ერთჯერადი არის თუ გაგრძელდება ეტაპობრივად კიდე მომდენო თვეებში? თუ გაქვთ ამაზე ინფორმაცია? ბატონო სანდრო, ეს დამოკიდებული არის კორონავირუსის თქვა პანდემიის პანდემიიდან გამომდინარე, თუ ჩვენ ამ ეტაპისთვის მხოლოდ იანვრის ჩათვლით ვართ საღვიძებო პროცესი გვაქვს შეჩერებული. მთელ ქვეყანაში ესეთი რეკომენდაციაა გაცემული. თუ დასტაბილურდება სიტუაცია ვირუსთან მიმართებაში და ჩვენ ჩვეულებრივად ჩავერთებით, როგორც სექტემბერში დავიწყეთ საღვიძებო პროცესი, ჩვეულებრივი რეჟიმით წავალთ, მაშინ ეს პროცესი არ იქნება საჭირო მხოლოდ უბანდერინა გამომდინარე ისე მოგვიწევს ბაღების ვთქვათ დახურვა ამ შემთხვევაში ისევ გათვალისწინებული იქნება ბავშვებისთვის პროდუქტების დარიგების ორი ეტაპი ესე. რაც შეეხება საკვები პროდუქტებისა და საახალწლო ამანათების გადაცემას, რამდენ პერსონაზე არის გადანაწილებული ეს საახალწლო ამანათი და პლუს დანამატი ის რაც მათ ეკუთვნის საკვები პროდუქტების გადაცემის სახით? იგი 1802 ჩვენთან რეგისტრირებული აღსაზრდელი ყველა მიიღებს ეს საკვები პროდუქტებს და ამასთანავე საახალწლო საჩუქარსაც. ამასთანავე მეკითხათ ის, რომ კორონავირუს პანდემიის საწინააღმდეგო პრევენციული ღონისძიებების აბსოლუტურად ყველა ზომები იქნება გათვალისწინებული, ყველა გაცული იქნება მაგას ეგ შოლოჯერი სოციალური დისტანციები, აღჭურვილი იქნება ჩვენი თანამშრომლები მიღებით ხალხთმანის და სხვა შემთხვევაში უსაფრთხო და ორგანიზებულად განახორციელებთ ამ პროცესს. რაც შეეხება ვადებს, რა ვადები არის გათვლილი იმისათვის, რომ სრულად მოხდეს საკვები პროდუქტებისა და საახალწლო საჩუქრების დარიგება? ესე იგი, სანდრო, ზოგი ბაღი არის სამჯგუფიანი, ზოგი ბაღი არის სამჯგუფიანი, შესაბამისად ნახევარსაათიანი ინტერვალებით გვაქვს გაწერილი ეს თითოეული ჯგუფის საჭირო პროცედურა. ფიქრობთ, რომ სადღაც დაახლოებით დღის 3-4 საათისთვის აბსოლუტურად უკვე ეს პროცესი დასრულებული იქნება მთელი ქალაქის მასშტაბით. ანუ ერთი დღე იქნება საკმარისი იმისათვის, რომ სრულად დაიგდეს? წინა შემთხვევებშიც ასეთი
გრაფიკით დავარიგეთ და აბსოლუტურად საკმარისი იყო ეს რომ ამ პროცესის განსახორციელებლად. ქალბატონო მაკა, თუ არიან ისეთი მშობლები და ისეთი ოჯახები, ვინც უარს ამბობს ახალწლის საჩუქარზე ან საკვები პროდუქტების აღებაზე და თუ კი უარს ამბობს იმ შემთხვევაში სად მიდის უკვე იქ დარჩენილი საახალწლო ამანათი? გასული დარიგების დროს იყო რამდენიმე შემთხვევა და მათივე თანხმობით და მათივე შეხედულებით სამებიცნი გადაეცათ. მათთან აირჩიეს თქვა პირადად ამ ის აღსაზრდელი, რომლისთვისაც თქვა უფრო მეტად იყო საჭირო ეს ამანათი და იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც თვითონ მათ პირადი გადაწყვეტილებები საფუძველზე დაუხმეს თქვა მათი ზანგული პროდუქტების სხვას, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს უკვე მათი გადასაწყვეტია. ჩვენ აბსოლუტურად ყველა თავშისთვის გვაქვს, რომელიც არის რეგისტრირებული ჩვენთან, იმიტომ რომ ეს მათ ეკუთვნით და მათ არ თამის მიღების საშუალება ექნება სწორად ხვალ. რაც შეეხება ქალბატონო მაკა გაუგებრობას, რო არ მოხდეს გაუგებრობა, რა უნდა წარადგინოს ბაღში მოსულმა მშობელმა, თუ არის რაიმე საბუთი ისეთი, რომ მას გადაეცეს ამანათი? მოგახსენებათ, რომ ესე იგი, ამ პროდუქტების გაცემა შეიძლება განხორციელდეს ან მშობელზე, ან ის ვთქვათ, ესე ვთქვათ, უფრო პირზე, რომელიც ახლა კორონავირუსის პანდემიის გამო შესაძლებელია, რომ მშობელი ვერ მოვიდეს და მოვიდეს ოჯახის წევრი. შესაბამისად, ყველა უნდა იქონიოს პირადობის მოცხობა, წინა შემთხვევებშიც ასე იყო და შესაბამის გრაფაში მითითებული იქნება ამ ადამიანის პირადი ნომერი, ანუ ხელმომწერებიც იქნება და ის შესაბამისად თავის ხელმომწერით დაადასტურებს სამაღლო პროდუქტების მიღებას. რა შეეხება ამის შემდეგ, სამომავლო გეგმა რა აქვს სკოლამდელ სააღმზრდელო დაწესებულებებს? თუ აქვთ რაიმე გეგმა გაწერილი იმისათვის, რომ მაგალითად პანდემიის დასრულების შემდეგ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს სწავლის პროცესის აღდგენა? სწავლის პროცესის აღდგენა, როგორც წინა წაკამისაუბრე, დამოკიდებული აბსოლუტურად პანდემიიდან მომდინარე, შესაბამისად ეპიდემიოლოგიური სიტუაციის დასტაბილურობიდან გამომდინარე, ჩვენ არანაირი შეფასება არ გვქონია, იმიტომ რომ როდესაც გავხსენით ოქტომბერში, გვქონდა აბსოლუტურად ყველანაირი შესაბამისობა და მსაუბრა ამ კორონავირუსის აბსოლუტურად ყველა პრევენციული ღონისძიებების დაცვით იქნა გააღწნილი ეს ბაღები და მოგახსენებათ, ჩვენ მუშაობთ დაახლოებით 9-ნახევარი და ამ პერიოდის განმავლობაში მართალია იყო ერთეული შემთხვევები, როდესაც დაფიქსირდა ბაღში კორონავირუსის შემთხვევა, ოღონდ ეს ამ შემთხვევაში ჰქონდათ პედაგოგებს აუფიქსირდათ და არც ერთი აღსაზრდელი, ანუ ისე იყო დაცული პირობები, რომ არც ერთი აღსაზრდელი ჩვენი სკოლამდელი დაწესებულებიდან არ დაინფიცირებულა, ანუ ჩვენ დაცული ჰქონდა ყველანაირი, ესე ვთქვათ, ყველანაირად ვიყავით ორგანიზებული ამ პროცესის სამართავად. შესაბამისად, ეპიდემიური სიტუაციის გაუმჯობესებიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს მსაუბრა იმისა, რომ შევძლოთ ჩვეულებრივი სასწავლო პროცესის წარმართვა აბსოლუტურად ყველა ბაღში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაკა, პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით ნახვამდის. ყველა აღსაზრდელის მშობელს მათთვის განკუთვნილი პროდუქტების ამანათების საპირე. მადლობა და ნახვამდის. წარმატებებს გისურვებთ.